კახური და იმერული იუმორი ერთად ერთ გადაცემაში რუსთავი ორი ისევ ნოვატორია. Ორი სუპერ რეიტინგული და პოპულარული იუმორისტი ერთი შოუს წამყვანი იქნება. ბატაგულიაშვილი და ნიკა არაბიძე ამიერიდან კონკურენტები აღარ არიან. ყოველ ხუთშაბათს მას მხოლოდ ერთ არხზე რუსთავი ორზე იხილავთ. Ახალ შოუში მაყურებლის განწყობაზე ქსოვრელები და ყველასათვის საყვარელი ფეხბურთელის ვიტალი დარასელიაშვილიშვილის ლიზა დარასელიას ბენდიც იზრუნებენ. Რაც შეეხება წამყვანებს, კახური და იმერული ხასიათი მათ მიერ არჩეულ ტრანსპორტშიც კარგად ჩანს. ერთი რუსთავი ორში ვირით შემოვიდა, მეორე კი ლიმუზინით დაბრუნდა. Rustavi Orze didi samzadisia, sakmiani da amavdroulat sakhaliso. Nikushi ast, iru vobshe. Ra gazhu khone, qela pe kargat ikneba vite datsba. Bais pirveli roblemi uno. Არხის მთავარი იუმორისტული შოუს მასპინძელმა საკუთარ სტუდიაში ნიკა არაბიძე მოიპატიჟა, თუმცა არასტუმრის სტატუსით. Pirmul ex მეგობრები ვარ და რაღაც ძალიან კარგად ვიყავი შეთამაშებულები და თავისთავად იდეა ჩემი იყო ასე ყოფილიყო. Ისე რაც მაინც ერთად ვართო, მაგრამ ამიტომ ბარემაკაც ერთად ვართო და რატომაც არა. Არხზე სიახლეა. ვიცხებთ ახალ შოუს. Pata, Guliashvilitan da Nika Arabidzestan ertad. Rustavi ori isev novatoria da kartul satelevizio eterši pirvelad iumoristul shows or tsamqvantan ertad amzadebs. Dasavletis iumors dgeidan aghmosavletis emateba. Tsamqvanebi imeretidan da kakhetidan mravelperovani khumrobebit stumrebtan ertad ertgul maqorebels moqenis sashvalebas ar mistsems. Რა თქმა უნდა, სცენარის მიხედვით გაიყო ხუმრობები, ვინ რა სიტყვის მსჯელობთ ამაზე, მაგრამ მაინც რთულია, იმიტომ რომ მსგავსი ტიპის გადაცემა არც მახსენდება, რომ ასე პირდაპირ იყოს. მთავარი მაყურებელმა მიიღოს, თუმცა არაფერი რაღაცა რადიკალური ცვლილება არ არის, რომ ვაიმე ეს როგორ ყველაფერი მისაღებია და ისევ და ისევ ზრუნავთ იმ მაყურებელზე, რომ ვისაც ჩვენ უყვარვართ და გაერთოს და ხუმრობის ხასიათზე იყოს. Აქ უცხომისთვის არაფერია, არც სტუდია, არც აუდიტორია, მით უმეტეს არც პაატა. Მრავალწლიანი მეგობრობა ერთ არხზე, ერთ სტუდიაში და ერთი გადაცემის წაყვანით დაგვირგვინდა. ისევ შინაურ გარემოში ვარ, საკუთარ ოჯახში რომ დაბრუნდები. პაატას მინდა უთხრა მადლობა, რომ მის გონებაში დაიბადა ასეთი იდეა დასავლეთის აღმოსავლეთის. Შერწყმა რაღაც საინტერესო ტანდემი იქნება ალბათ. იქნება ხანდახან ცოტა ერთმანეთის ასე რომ ვთქვათ წაკბედები რაღაცები, რომელსაც იხალისებს ძალიან. იმედი მაქვს ჩვენი მაყურებელი. გადაცემის ფორმატი უცვლელია. წამყვანთან ერთად სიახლე მუსიკალურ ნაწილშია. დღეიდან პაატას და ნიკას შოუს მუსიკალურად გააფორმებს ბენდი ლიზა დარასელიას ხელმძღვანელობით. ძალიან გვიხარია, რომ ვართ უკვე პაატა და ნიკას ოჯახის წევრი და ძალიან დიდი პატივია ეს და მაყურებელს პირდებით, რომ იქნება ეს საოცარი შოუ ჩვენთან ერთად, რა თქმა უნდა, ისაც კარგი შოუ იყო, მაგრამ დავემატეთ ჩვენ ჩემი სახით, ბენდის სახით და იმედია, რომ ყველაფერი იქნება კარგად. Მუსიკალურ გაფორმებაზე კვლავ იზრუნებენ ქსოვრელები. გადაცემაში მიხოს და მაროს ახალი პერსონაჟი ემატებათ. ეს ოჯახის მეგობარი ჩიტოვიჩია. დაემატება კახეთს მეგობარი, რომელიც არის მეჯვარე და ჩამოვიდა სტუმრად და დარჩება, რომელიც იქნება გმირი ჩიტოვიჩი. თავის ჩაცმულობით და ქუთაისური მეროლი რაღაცა ულვაშები და ისეთ ქუდით ძალიან სასაცილო პერსონაჟია. ხუთშაბათი დღე, როდესაც ტელეეკრანებთან მაყურებელი კარგი ხუმრობების მოსასმენა და საუკეთესო განწყობისთვის ზუსტად 10 საათზე იკრიბება. დღეიდან რუსთავი ორზე პაატა გულიაშვილის და ნიკა არაბიძის შოუ იწყება.